დავრუნდი თეთრში, ერთად თქვა სამ. დავრუნდი თეთრში. რომ მრავალ ხმიან მუსიკას ვისმენთ, ამ შემთხვევაში ხაზი მინდა გავუსვა ასევე დანარჩენი მუსიკოსების ვოკალურ მონაცემებს. აბსოლუტური ჰარმონია ამ ანსამბლში და პლუს ინსტრუმენტალიზმს რა და აი ხა სადაც გავჩერდით ხო იმ 15-დიან თულაზე ლაზურ მუსიკაზე და საერთოდ რამდენად მნიშვნელოვანია შენ მინდა კითხო რომ როდესაც ჩვენ ხშირად ხვდებით რომ ხმარობენ ეთნიკური ინსტრუმენტებს მაგრამ თითქოს თვითმიზანია ამ ინსტრუმენტის ვიზუალურად ყოფნა ამ კონტექსტში და ამ დროს არანაირად არ არის ხოლმე დრამატურგია და მუსიკის მოთხოვნით გამართლებული. აი ამაზე რა სწორედაც. ხო, ესაა სერიოზული კითხვა და პრობლემა. იცით რა მუსიკის, აი რაღაცა ერთხელ ნიკო მითხრა, აი გიტარისტი ნიკო როზის იქ. ისა ძალიან ისეთი გიტარისტია სხვათ შორის, ხო და სერიოზული ადამიანიც არის შინაგანა და ასეთივე გიტარისტიც, ხო და ისაო თქვენი ისა თქვენი ტაშფანდურა დამთავრდაო ვიღაცა ისეც ხო და ხა კანუდოსზე ტაშფანდურას ნაღდა თუ ერიცხვი ხა ჯერ ერთი მაგრამ აი ეს დამოკიდებულება რა რო ნუ რაღაც ბას გიტარას მიუერთოთ ფანდური შევაერთოთ ის ეს ეს და ნუ რაღაცა ხო რაღაცა ქართული რაღაც დაერქმევა მაგრამ მუსიკა მუსიკის კეთებას და მუსიკოსობას და მომღერლობას ეს კიდე სხვა ამბავია ალბათ ნატრულობდა ყველა ვისიც ჩვენ ყველა დიდი პოეტი ყველა დიდი და სიმღერას ნატრულობდა ყველა დიდი ინსტრუმენტალისტი რომ კარგად ემღერ ანუ ნუ მუსიკა მე მუსიკის კეთება არ არის ტაშფანდური რა აი ეს მინდოდა რომ მეთქვა ხა ალბათ ცოტა ბევრი იმას ჩვენ და გავაგზელე აქედან გამომდინარე არანჟირებაში რა როგორ ცოტა რაღაცა ცოტა არანჟირება ცოტა რაღაც უნდა ან ნასავლი კონდეს ან რაღაცა კონდეს გავლილი უბრალოდ რომ ხა ხალხური სიმღერა გვისწავლია და ფანდურზე ჩამოგვიკრა მე რატო ვამობ ხა რაღაც ჩემს რაღაც ჩემზე ხა ეს გადაცემა ხო რაღაცა გზები გავიარე რა მოდი ესეც ვთქვათ ხო მართვე 6 წლის ვიყავი გეორგიკა მე ჩამოაყარს სამხატვრო ხელმძღვანელი ვიყავი ბიჭებთან ერთად ხო შეიძლება მნიშვნელოვანია მართვედან მოდიხარ წელი ხალხური საფუძველი ეს ყველაფერი ხო მე პროფესიონალურად რასაც ქვია კონსერვატორია ხო ნუ შინის ეს ეთნოჯაზ შევეხეთ შემდეგ ეგ არის ჩამოვაყალიბე ამ რაღაცებს ხო აქვს მნიშვნელობა მარტო ხო ეს არ არის რა თქმა უნდა მე ზუსტად ვარ არ მიყვარს დილეტანტიზმი არ არის დილეტანტიზმი არ შეიძლება როცა კიდებ თან რას კიდებ ხა მაგას ჯობია რომ კარგი ჩაკრულობდა კარგი ასამბეგურა იმღერ ეძმაო კაცი გენაცვალე სულში რა მოდი ესე ვთქვა რა მაგრამ როცა ამას კიდებ და ხა გინდა რომ რაღაც თანამედროვე ძალიან დიდი სიფთხილით მოსაკიდებელი შეიძლება ისეთი გოიმო მე მართლა გეუბნები მე ამის ძალიან მეშინია ხო ზღვარი ძალიან მეშინია ამის და პრინციპში მე სიხიძე სიარული როდესაც ხარკეთები და 80 წლის ადამიანს და ყველას ვეკითხები რომ არის აქ რაღაც ხო რამე ხარკი რაღაც სერიოზულობა რაღაც მიდგომა აი ხედავთ ხო ეს გიორგი კაზუშინია იცით რა ეს იყო გიორგი კას დროს პირველი აჭარა მუსიკალში რო გავაკეთეთ მე თვითონ აქ არ გამოვდიოდი მაგრამ მე შეუერთდი მე უბრალოდ სამხატრო ამბავს ხელმძღვანელობდი მე სცენაზე არ გამოსულა მაგრამ ჩემი მოსაზრება იყო მაშინ ცოტა ორთოდოქსი ფოლკლორისტი ვიყავი და რაღაც აი რაც გითხარით ხო პრინციპში კარგად მოხდა ხა რაღაცა ხო ესე ვიყავი რომ მოდი გავზომოთ ავწონოთ დავწონოთ და ანუ ესე მარტივად და ხელმძღვანელობა არ მიქსება არ მინდა რა მოკლედ ხალხური სიმღერები აი სხვათა შორის ხალხური სიმღერა კარგია დათო რის თქმამდე იცი რომ მეც მაგალითად პირველად როდესაც ვიხმარე რა 96 წელი იყო შაბათი მქონდა ესეთი კონცერტი და კი მახსოვს და წავედი დასაფლავების ბიურო იყო რა და იქ უკრავდნენ დასაფლავების და ქორწილის ერთდროულად ქორწილებს და კამანჩაზე თარზე ოღონდ მოხუცი მუსიკოსები მაგრამ ოღონდ მე არ შევეხე იმას ხო ხვდები ეს სამამიდან ხო რასაც უკრავდნენ იმას უკრავდნენ ის დავტოვე და იმას პასუხობდით ჩვენ რა და უკვე როდესაც შენ არანჟირებ აი მანდ მართლა ბეწვის ხეძესასი არ არის მე არ ვიცი მართლა მე სულ ამბობ რა ყველა რაღაც საზოგადოებამ კულტურულ
თუ მეტყვია რომ იცი რა დავითჯან ახლა შენ ნუ გააჩმახე საქმე ახლა შენ მინდა გაგახსენო მართლა მართლა იცი ეს არ არის რაღაც ახლა მარტო ფული ვიშოვოთ რაღაცა ცხოვრება მოვიწყოთ რაღაც მიხდი ჩემთვის ეს არ არის იმიტომ რომ მთელი ცხოვრება მეტყობა მუსიკას შენი სერიოზული დამოკიდებულება ხო ამ ეს მითხრა აი გლეხმაც ეს მითხრა პროფესიონალმაც ეს გლეხმა კარგი გაგებით კარგი არა ხო მაცუდი გაგებით გლეხი არ არსებობს ხო არ არსებობს მართალი ხარ და ну, раус михარია, მართლა თუ ამას ვაკეთებ, მართლა მიხარია, იმიტომ რომ ქართულს თანამედროვეობაში ვაკეთე. მე ხა შენ მონაწილეობა მიღებული გაქვს პრინციპში საქართველოს ისეთი ჯგუფებში არსებობაში, როგორც შინია, იგივე ეგარი, რომელიც ქართულ ფეს სულ ხა ერთადერთი წარმატებული პროექტი იყო შინის ეგარი, ანუ რატო ვამბობ ერთადერთი, იმიტომ რომ ევროპის ხა ჩვენ გამოსულ ვართ ყველგან, სადაც გამოდიოდა ზავინული ყველა სადაც გამოდიოდა აქ გამოდიოდა შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს შენი ნამდვილი გულს რად მიკლავს ხო ცოტა მისიამოვნოთ ჩვენს და გავახსენოთ ისო და გავაგზავნოთ შენი კიდე ხო აბი ცოტა მეტი მინდოდა აი ეს მინდოდა ერთად კიდე მოუსმენში გამდე ვერ ვილაპარაკებდი სანამ ტონიკა მალავად მოედო მალავად მოედო ხა თულია ცოტა ვაპარაკე ბატაშურის რას დავაკვირდი ცირო ყველა სიმღერები რომელიც არის ატრფიალო ძალიან ესევე შეგიძლია უმღერო საქართველოს ხო იმიტომ რომ იდეაში ჩვენ ყველა საქართველოს ვეთრფიალებით და ამას მივაქცე ყურადღება რუსეთის ხელნელების სიმღერებს ვაკეთებდი და სწორედ იქ ის პოეზია მაგ ეპოქის ნახვარი სადაც აი მაგალითად ყველა ტექსტი რომ მოატრიალოთ საქართველოს იყოს ადრესანტი ესე ვთქვათ რა მისამართი იყოს აბსოლუტურად იგივე განწყობით უნდა იყოს სატრფიალო და ანუ ქალის და სამშობლოს სიწმინდე რაღაც ერთი თემაა ჩვენთვის რა და ამიტომ სამშობლო ქალის გარეშე მე მაგალითად არ არსებობს რა თქმა უნდა ალბათ ეს არის აბსოლუტურად გეთახმები აჰა ესე იგი, ამიტომ კითხო, აი შენთვის მაგალითად, ნუ გეორგიკა პირველი იყოს, იქ თვითონ არ მონაწილეობდი, მე იყო შინი და მე იყო ეგარი. ესე იგი, ეგარი რა ეტაპი იყო შინის მე შენთვის, აი ეს მაინტერესებს. ხო, ეგარი ეტაპი იყო ის, რომ ეგარი უკვე მთლიანად რაღაც ვიყავი მე. ესე ვთქვათ, კომპოზიციები აბსოლუტურად ხო ეს ჯაბა მარგოლანი ბღერის ჩემს მერე ვის დარჩა ხო ხო და ანუ დათუნა სიხარულიძე და სხირტლაძე და სხირტლაძე ხო და მუსიკალურადაც ეხლა დიდად შეიძლება დიდად განსხვავებული არისო იმიტომ რომ ესეც ეთნო ამ ტიპის პროექტი იყო მაგრამ კომპოზიციური წყობით ვამბობ რა რომ უფრო შეიძლება ერთი შეხედვით არისო ესეთი ჭრელი ეს კომპოზიციები რა в смысле, როგორც ესე ვთქვა, შინში, ხო. ესე იგი, უფრო შინამდე ადიო იყო, ხო? შინამდე ადიო იყო. ის ძალიან პირდაპირ ჯაზ. ხო, დათო იყო მალაზონია. ხო. ხო. ხო და აქ უფრო კომპოზიციურობისკენ წავედი, თუმცა ეს არ იყო ადვილი გზა.
როდესაც იყენებს სხვადასხვა იმ რაღაც არსებულ მონაკვეთებს და ცოტა პოპურსაც არ უწყ, მაგრამ პოპური ვითაკეთებ, ბევრად ადვილია ხა. მაგრამ აი აქაც ეს კავკასიის მარგალიტჩის ეს უკვე ეს აბსოლუტური კომპოზიციური წყობა. აი აქ უფრო კომპოზიტორი ეს დაწერილი მუსიკა. კომპოზიტორი ჩანს ამის გამინდო და დამასწავლე. აი ეგარიც ეგ იყო და ეს კიდე კიდე უფრო კომპოზიტორი. იმიტომ რომ ახლა ფლატ სოლო ვოკალზე გადავიდა კიდე ეს და ესე ფლატ ჩემი ორგანული გახდა ეს კიდე უმეტად რა. ან შენ ხარ მართლა ფანტასტიკური ვოკალის პატრონი ესე ვთქვათ. კი. ზუსტად. მართლა ფანტასტიკურის ჯერ ესეთი ციციტურა გაქვს უზარმაზარი, მე თვითონ ჟღერადობის ობერტონიკა გაქვს ფანტასტიკური. ჩვენ ეს ყველა ტერმინი არ გვესმის, მაგრამ ფანტასტიკური გავიგე სიტყვა და ვეთანხმები. კი. და მომინდა რომ ასე გამოვიდო ჩემს. სია თუ და გაინტერესებს რაღაცა მაქვს ნაწარმოები, რომელსაც ვეძებდი ხმას და შეიძლება აი აქედა რომ გავდი რომ გიცხარი ის სწორედ აი ლაზურს ვღეროდით თქვენ და აი ეს მოფარცეთო, იმიტომ რომ ცოტა ღაღადების რაღაცა მოდის. ჩვენ მრავალხმიანობამ ჩაანაცვლა იქამდე გრიგორიანული იყო რა დაუშვა და წარმართულობა ერთხმიანობაში იყო დაუშვა ღაღადი თორსა წირვამიდი ავაჯის ისა ხო ერთხმიანობა კი ესე ხო და ეს ერთხმიანობა მე მრავალხმიანობაში გადავიდა ნუ საგალობლები უმრავლესად მრავალხმიანია ვერტიკალში დაიწყო ხო აი ეს ღმერთისკენ აიხედეს სპანაილად და თვითონ ამ მუსიკის იდუმალება ამაში მდგომარეობს რომ ის არ ჩერდება არასდროს ეს არის ყველაზე მოკლე გზა ღმერთთან მე თუ მკითხავ და სხვათა შორის პლატონი იზახთა საერთოდ ხელოვნებაზე რომ ქანდაკება, ნახატი, წერა, ყველაფერს მოაქვს ხატება. Ну დაუშვა თქვი დოკი, დაინახე დოკი. ან დახატე დოკი, დახატე დოკი. გესმის და ეს ყველა ადამიანი დახატე და იზახის ეს ყველაფერი ჩვენ ვართ ღმერთების ჩtildeებიო და ეს არის ჩtildeების ჩtildeო მთელი ხელოვნებაო და ერთადერთი რასაც ჩtilde არ აქვს ეს არის მუსიკა. მუსიკა. აი წერა მიახლოებით ეგ ხო, ეგ ამბავი კი მართლა ესე მუსიკა უბრალოდ ყოველ აი არამატ ვერ შეხება ბგერას ხო ამოუშვე შეეხები ამას ვერ ხედავ ეს შედის ყოველგან თვითონ გეხება სამაგიეროდ ხო ისეთ ადგილებში შედის საოცარი რამია მუსიკა რამხრი იმიტომ რომ მუსიკა სულ თანაცხოვრობ ჩვენთან ერთად არის მუსიკა იმ შემთხვევაში ვაიხა ზივარ და უსმენთ არის მუსიკა რომელიც შენთან ერთად არსებობს სადღაც არის ჩართული არის მუსიკა როცა დავდივართ არის მუსიკა როცა ამას ვაკეთებთ სუ მუსიკა ესე იგი ჩვენ იმიტომ რომ არ არსებობს ხმაური რომელსაც ვერ აქცევ მუსიკას აბსოლუტურად თუ შენ ეს სწორ დრამატურგიაში ჩასვი აბსოლუტურად ყველა ხმაური შეიძლება გაამუსიკო აბსოლუტურად. მე ერთი რამე მაინტერესებს, გულწრფელად მაინტერესებს რეპეტიციები, როგორ მიმდინარეობს და საერთოდ როგორ იქმნება თქვენთან ეს ფანტასტიკური მუსიკა, რაც მოესმინეთ, იმიტომ რომ მართლა შეიძლება ვიღაცისთვის უბრალოდ მოსასმენი იყოს და მე არ მჯერა რომ ეგეთი ადამიანი არსებობს, მართლა რთული მოსასმენი არის, იმიტომ რომ გადადის. ალბათ ყველა პარტია დაწერილია. ხო, როგორ იქმნება, როგორ ისეთ რა ნოტებზე არ მაქვს ეს ჩაწერილი. დიახ. მაგრამ ყველა ხაზი ნუ ფაქტიურად ბიჭები დამეთანხმებიან, რა თქმა უნდა, მათ ეხა აკორდულ შემოთავაზებს ყოველთვის ვიზიარებ, აი აქ რო ეს ეს ხო არ მაგრამ მუსიკა რასაც ქვია ეს აქ მაქვს და ესე ვთქვათ ასე არა ეტყობა კლავიშით ვაჩვენებ. არა ნოტებში შემიძლია ეს ყველაფერი ჩავწერო. უბრალოდ არქიტექტურას ეტყობა მუსიკა არქიტექტურას. ამ სამს არ მჭირდება ხა ამის ნოტებში ჩაწერა, ეს არის ზეპირად აბსოლუტურად ესე ერთმანეთთან გადაცემით. აბსოლუტურად ყველა თითოეული. ხო, ვერობნე, აი აქ ეს დამიკარე მე სამღერებით. ახლა გჭირდება თქვენი მუსიკა ორი. ნომერი კიდევ ერთი. რა შეგვისულებ და თუ ეხლა ხო, ეხლა ცოტა ესეთია, უფრო თითქოს სუბუკი შენიერია. ხო, ჩემო ტკბილობდა. საარჩევნო დღეს ცოტა სიმსუბუქე მოძრა. რაღაც კარგი გაგრძელება იყო ქალაქურის ეს ჩემო ალექსანდრე შანიძის. კი, ჩემო ტკბილობდა. ჩემი მოგვარის ის ლექსი და ფანტასტიკურია. და როგორც ხდები, როგორი მრავალფეროვანია, ხო? მის სიმღერები და ეს კომპოზიციები გაერთიანებულია ამ პროექტში. ყურადღებით გისმენთ.
შენი ნახვა მენატრება ჩემო თბილო მეგობარო გული რაზეთ გიღონდება ყველა ცვიცი ვეღარ გნახა გულსმედება სინანული შენ ვარდები გიკრეფნია მე კი შენი სიყვარული შენი სიყვარული ჩემო თბილო ჩემო პაპაპარორო ბაკირა პარანანელო ფერა ჩემო თბილო მეგობარო გული რაზეც გიხონდება შენთან მინდა სიკვდილამდე სიცოცხლედან ეტარება შენთან მინდა სიკვდილამდე სინანულის რევლი ვარო ჩემო ტვილო მეგობარო დაფურჩკრილო დაუმჭყნარო შენთან მინდა სიკვდილამდე სიხარულის რევლი ვარო ჩემო ტვილო მეგობარო დაუმჭყნარო
Ხო, მექსიკური. Тара-та-тара-та-тара-та. Ჩემოდა. გამოდა სამაგავი. გამოდა, როგორც ციტატა. ვწები თვითონ საქსაფონის პარტია გახსენებს ამ დღესასწაულს, ფიესტას. ხო, ფიესტა, მართლა. და ჩემოთვლილო მეგობარო და ლუბები ჩახუნი. მე ძალიან ორგანულად გადავიდა ტაეტაეზეც და თვითონ ამ ეს სიმღერა ხო სიმღერა ჩემოთვლილო მეგობარო. სახით და მართლა ესეთი ვერსია რომელიც დარწმუნებული ვარ რომ მაგრად იმუშავებს ყველგან. ხო, ხო, ანუ და საკიდე დღეს საქართველოს აკლია ცოტა დღესასწაული შეგზნება. და მუსიკალური დღესასწაული ჩვენს ეთერში რომ გაგრძელდება რეკლამის შემდეგ ეგ ხო ვიცით და ყველაზე კარგად. აბა, ფიესტა იქნება. დროებით.